მოგესალმა ბიტია ჯიზეც ნობილმა მომღერალმა საფო ნიჟარაძემ სოციალურ ქსელში ბავშვობის სურათები განათავსა, სადაც როგორც კომენტარებიდან ირკვევა, მომღერალი 15 წლის არის. შეგახსენებთ, რომ ცოტა ხნის წინ გამოქვეყნდა სტატია ცნობილი ქართველები პლასტიკური ოპერაციების გამოოგნებელი შედეგებით, სადაც სოფო ნიჟარაძე მოწინავე პოზიციას იკავებდა. შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ მომღერალმა პოსტი სწორედ ამ სტატიას მიუძღვნა. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.